მოგესალმებით, მეგობრებო, დღესაც წარმოვიდგენთ ტოპ 10 თამაშს, რომელიც თქვენ შეგიძლიათ შეიძინოთ ქართულ ბაზარზე 200 ლარის ქვემოთ. ეს სიუჟეტი გადაწყვიტა ჩაგვეწერა, იმიტომ რომ ძალიან ხშირია მომართვიანობა ჩვენამდე, რომელიც თამაშს გირჩევთ, სად შეიძლება შევიძინოთ, თქვენ ხომ არ ყიდით და ასე შემდეგ. ჩვენ არ ყიდით ამ თუ თამაშებს, ჩვენთან შეგიძლიათ ითამაშოთ, მაგრამ დღეს წარმოგიდგენთ იმ თამაშებს, რომელიც თქვენ შეგიძლიათ შეიძინოთ ქართულ ბაზარზე. ძირითადად ქართულ ბაზარზე ფუნქციონირებენ ონლაინ მაღაზიები, თუმცა რამდენიმე ფიზიკური მაღაზიაც არსებობს, მაგრამ მაინც უფრო მეტი არჩევანი ონლაინ მაღაზიებს აქვთ. დღევანდელი ტოპ 10-ი ჩვენ შევარჩიეთ იმის მიხედვით, რამდენად გადათამაშებადი არის ეს თამაშები, ანუ რამდენად შეგიძლიათ ერთი იგივე თამაში რამდენჯერ ითამაშოთ და ასევე რამდენად კომპლექსურია ესენი, რამდენად რთული წესებით ხასიათებენ და ასე შემდეგ. ამიტომ ეს თამაშებს, რომელსაც შედარებით რთული წესები აქვს, ალბათ აქვე დიხილავთ, მაგრამ მათ ვახსენებთ ერთ-ერთ წოდებულ ღირსეულ მოხსენიებაში. ასე დავიწყოთ. მეათე ადგილზე ჩვენ ტოპ 10-ში თამაშების, რომელიც თქვენ შეგიძლიათ შეიძინოთ საქართველოს ბაზარზე 200 ლარის ქვემოთ, გახლავთ ჩვენი ეროვნული წარმოების თამაში გორგასალი ბათლ როიალი. ამ თამაშის არხსა და მიმოხილვა თქვენ შეგიძლიათ იხილოთ აქ ჩვენს არხზე, მითითებულ ლინკზე. ეს თამაში შეულია 2-დან 10 მოთამაშეს, 40-დან 150 წუთამდე გრძელდება და ამ თამაშის მთავარი ღირსება არის ის, რომ გარკვეულწილად ეხება ქართულ მითოლოგიას, ბათლ როიალის მექანიკით და სისტემით მიმდინარეობს მთელი თამაში, ინტერაქციულობა ძალიან მაღალია, სამამისად გადათამაშებადობაც არის ძალიან მაღალი, ძალიან რამდენიმე პერსონაჟი ყავთ, რომელიც თქვენ შეგიძლიათ დაიჩიოთ, ყველა პერსონაჟი ძალიან ასიმეტრიულია, ძალიან მაგარი არტი აქვს და მოკლედ რა ყველანაირი შესაძლებლობა აქვს იმისი, რომ თქვენ თუ მოგწონთ ქართ თამაშები, სადაც ერთმანეთთან გიწევთ პირდაპირი კონფრონტაცია, ინტერაქცია და ასე ვთქვათ თამაშის ესეთ დაძაბულ რეჟიმში თამაში გიყვართ, მაშინ ეს თამაში თქვენთვის არის. ერთადერთი მინუსი, რაც შემილია თამაშთან დაკავშირებით გითხრათ, არის ის, რომ ამ თამაში გვაქვს მექანიკა player elimination-ი, ანუ მოთამაშეს გაგდება თქვენ თუ დამარცხდა თქვენი პერსონაჟი, თქვენ უბრალოდ თამაშს ერთი შევით და უნდა დაელოდოთ სხვა როდის დაასრულებენ თამაშს. მეცხრე ადგილს ინაწილებს ორი თამაში, ეს გახლავთ კატანი და ეს გახლავთ აზული. ორივე თამაში ძალიან პოპულარულია ჩვენთან. კატანის და აზულის ხასიათება იმით, რომ არის ძალიან მარტივი ასახსნელი, ძალიან მარტივად ითამაშება და დიდი აქვს გადათამაშებადობის ხარისხი კატანს განსაკუთრებით, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ყველაფერი შემთხვევითობაზე დამოკიდებული და კამათის გაგორებაზე, ძალიან დიდი მუხტი მოაქვს ამ თამაშებს. Ну, განსხვავებული თამაშებია თავიდან უნდა ვთქვათ. აზული უფრო არის, შეიძლება ვთქვათ, აბსტრაქტული თამაში, რომელშიც თქვენ უნდა ისე უნდა ეცავთ და ალაგოთ თქვენი ფილები, რომ კარგი კომბინაციები აწყოთ და დიდი გულები აიღოთ. ერთი შეხედვით შეიძლება გადათამაშებადობით არ ხასიათებოდეს, მაგრამ ძალიან მარტივად ასახსნელია და მარტივად შეიძლება ალღო აუღოთ და შესაბამისად სხვა ხომ თამაშებს და თამაშის დროს ყოველთვის ახალ-ახალი მოღვაწე გექნებათ. კატანის შემთხვევაში გადათამაშებადობის პრობლემა არ არის, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ერთაიგივე ადამიანთან მოიწიოთ თამაში, სულ ყოველთვის არის იმის შესაძლებლობა, რომ ახალი მიმართულებით წაიყვანოთ თამაში, იმიტომ რომ თავიდან ბოლომდე კამათაზე დამოკიდებული, შეიძლება ძალიან ბევრი ციფიქროთ სტრატეგიულად გათვალოთ, რომ ასე თუ ის რესურსზე დააყენოთ თქვენი სახლები, რომ ამ რესურსების აღების საშუალება გქონდეთ, მაგრამ კამათაზე ვინ როგორ აგორებს, ყველაფერი არის ამაზე დასული, ამიტომ კატანი და აზულიც ჩემი აზრით სასახაც ისახურებს ადგილს ჩვენს ტოპათში, მითუმეტეს რომ ძალიან პოპულარულია ორივე ჩვენს ქვეყანაში. ასევე ფიქრობ საინტერესო იქნება თქვენთვის ეს ინფორმაცია, რომ აზული იკავებს ბორდგეიმის რეიტინგში 57 ადგილს, ხოლო კატანი 426 ადგილს. ბორდგეიმი გახლავთ საიტი მთელი სამყაროს ბორდგეიმების გამაერთიანებელ, სადაც ასე ვთქვათ მოთამაშეები და დიზაინერები და ასე შემდეგ ყველა იმ საიტზე რეგისტრირებული ადამიანი აძლევს სხვა სხვა თამაშებს და შესაბამის რეიტინგი არსებობს, სოფლიო თამაშების საუკეთესო თამაშების რეიტინგი და აი ამ რეიტინგზე ზუსტად საუბარი. მ
მერვე ადგილი ჩვენს სიაში იკავებს ასევე ძალიან ცნობილი თამაში Seven Wonders. ბორდგეიმის რეიტინგში ის იკავებს 72 ადგილს. აქ ძალიან ბევრი არის დამოკიდებული ხელის მენეჯმენტზე. გვაქვს ამ თამაში დრაფტინგის მექანიკა, რომელიც მე ძალიან მიყვარს. ნუ სტრატეგიული თამაშიც არის თავისთავად და ასევე არსებობს მექანიკა, რომელსაც ქვია simultaneous action selection, ანუ ყველა მოთამაშე ერთდროულად თამაშობს, შესაბამისად ძალიან სწრაფად ეთამაშება ეს თამაში, გათამაშებადობის ხარისხიც მაღალი აქვს, კომპლექსურობა ძალიან დაბალი აქვს, შესაბამისად ეს თამაში იქნება იდეალური ალბათ თქვენი ოჯახისთვის ან მეგობრებისთვის, იმიტომ რომ ამ თამაშთან შეგიძლიათ პრინციპში 2-დან 7-მდე, თუმცა 2-ში არ გირჩევთ Seven Wonders-ის თამაშს, გირჩევთ თუ 2 ხართ, შეიძლება დუელი Seven Wonders-ის, ასე ვთქვათ, ცალკე სპინოფი თამაშია და თუ 2 თამაშობთ, ყველა ვარიანტში დუელი თამაშად, თუ 3 და მეტი ხართ, მაშინ Seven Wonders-ი თქვენთვის არის იდეალური გადაწყვეტილება, სწრაფად მაგრად გაერთოთ, ხალისიანად წარმართოთ თქვენი საღამო და მოკლედ კიდე რამდენიმე თამაშის თვის დაგჭირდეთ დრო. მეშვიდე ადგილზე ჩვენს სიაში გავიდა Dungeons & Dragons Essential Kit-ი, ნუ პრინციპში შეგიძლია starter kit-ი, რომელიც თქვენ გაიხარდებათ, ორივე ხელმისაწვდომი ტომი არის ქართულ ბაზარზე. Dungeons & Dragons არ ვიცით, თავიდან ვიფიქროვდი შემეყვანა თუ არა ჩვენ სიაში, იმიტომ რომ Flat Board Game-ების კატეგორიაში აჯდება, იმიტომ რომ თავიდან ბოლომდე ნარატიული თამაშია და თავიდან ბოლომდე თქვენს ფანტაზიაზეა დამოკიდებული, მაგრამ რადგან იყიდება და რადგან იყიდება სამაგიო თამაშების სექციაში, ამიტომ ჩავწვით ამ სიაში. ეს არის თამაში, რომელიც სრულიად მოგწყვიტავთ რეალობას, სრულიად გადაგიყვანთ თქვენს ფანტაზიის სამყაროში. ამ თამაში ის თამაშიცაც ძალიან ბევრი რამე არის დამოკიდებული წამყვანზე, ეგრეთ წოდებულ Dungeon Master-ზე. მაგრამ თქვენ შეგიძლიათ სადოთ თქვენს ოჯახურ გარემოში აიღო თქვენ თავზე დასულა ჯურმულის მასტერობა და თქვენ წარმართოთ ისტორია ეს თამაშის ეს მოცემულობა, რომელზეც ჩვენ ახლა საუბარი, აღჭურვათ ყველა შესაძლო საჭირო ინვენტარიც, წესებით, წიგნით, პერსონაჟების ფურცლებით, ანუ ასე ვთქვათ, ყველაფერი გამზადებული გექნება იმისთვის, რომ თქვენ წაიყვანოთ სესია თამაშისა და ამის შემდეგ უკვე თქვენ შეგიძლიათ თქვენ თვითონვე შექმნათ ახალი ისტორიები, დაამატოთ ახალი ისტორიები, ან და არსებობს ძალიან ბევრი სიუჟეტი ამ მიმართულებით და უბრალოდ ეს იქნება თქვენი პირველი გადაგმული ნაბიჯი ამ სამყაროში. ჩემი პირადი გამოცდილებით გეუბნებით, რომ D&D-ის თამაშისას თქვენ შევიხართ სამყაროში, რომელშიც ყოველთვის გინდოდათ ყოფილიყავით თქვენი ბავშვობაში და ამით იგდგენთ იმ დაკარგულ რაღაც ემოციებს, რომლებიც ვერ გამოცადეთ იმ პერიოდში, როდესაც თქვენ იკითხავდეთ ზღაპრებს, თქვენ უყურებდეთ მულტფილმებს, უყურებდეთ ფილმებს და გინდოდათ წარმოგედგინოთ თქვენი თავი ამ ფილმების თუ წიგნების თუ მულტფილმების პერსონაჟად. ჩემი ძალიან დიდი მრჩევა იქნება, რომ თქვენ ერთხელ მაინც სადოთ D&D სესია, ამ თამაში თქვენ დაჭირდებათ კამათის გაგორება ძალიან ბევრჯერ, თუმცა რა თქმა უნდა ეს ყველაფერი დამოკიდებულია როგორ წაიყვანს თამარს Dungeon Master-ი. მაგრამ ამ შემთხვევაში, ამ თამაშის ამ შეფუთვის ყიდვისას, კამათელი დაჭირდება თავისუფლებად, კამათელის მოყვება რამდენადაც ვიცი, ამ შეფუთვას შესაბამისად 2-დან 6 თამაშამდე შეგიძლიათ სრულად ჩაერთოთ ამ თამაში და თქვენი საღამოები აქციოთ დაუვიწყარ წუთებად. მეექვსე ადგილზე ჩვენ გვყავს Wingspan-ი. Wingspan-ი არის Boardgame Geek-ის რეიტინგზე 22 ადგილზე, რაც ძალიან შთამბეჭდავი ციფრი არის უკვე წლების განმავლობაში, არ ჩასწეული და პრინციპში გონი ამ ციფრს. 1-5 თამაშამდე ითამაშება ეს თამაში და დაახლოებით 70 წუთი წელდება. ძალიან დაბალი კომპლექსურობით გამოირჩევა, ანუ წესები არის ძალიან მარტივი და გადათამაშებადობა აქვს ძალიან მაღალი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ჩიტის და ფრინველის ბარათი შეიძლება შეხვდეთ თქვენ ამ თამაშში და ყოველ ახალ თამაშზე ახალი ფრინველები შეიძლება ამოგივიდეთ და ახალი სტრატეგიით წაიყვანოთ თქვენ თამაში. ამ თამაში თქვენ დაჭირდებათ ეგრეთ წოდებული ძრავის შენების მექანიკის ამუშავება, engine builder-ი, იმიტომ რომ ძალიან დიდი ქულების აღება შეგიძლიათ თუ ისე დაალაგეთ ბარათებს, ისე ითამაშეთ ბარათებს, რომ ყოველი ახალი მოქმედება თქვენთვის ძალიან ბევრი ბონუსის მომტანი იყოს. მეხუთე ადგილზე გავიდა სპლენდოი, რომელიც ბორდგეიმის რეიტინგში 192 ადგილზე იმყოფება. ეს თამაში არის შეერთი შეხედვით, შეიძლება აბსტრაქტულადაც ჩაითვალოს, მაგრამ ნუ იდეაში თქვენ ხართ სადღაც შუა საუკუნეების რენესანსის როინდელი ძვიფასქვევით მოვაჭრეები და თქვენ უბრალოდ მარტივად უნდა შეკრათ კოლექცია, set collection-ის მექანიკა. უბრალოდ აგროვებთ ქვებს, ამ ქვების შეგროვებით აშენებთ რაღაც შენობებს თქვენ ქალაქში და
საბოლოოდ ვინც უფრო მალე მიაღწევს 15 კულას, ის იმარჯვებს თამაში, ან კულებს იღებთ აი ამ ბარათების შემროვები. ზუსტად ეს ბარათები დახატულია თვითონ კულები, წესები არის ძალიან მარტივი, ელემენტარული ასახსნელი და გადათამაშობადობა აქვს ასევე მაღალი. იმიტომ რომ ყოველთვის შეიძლება ახალ-ახალი სტრატეგიით იმუშაოთ, ან ერთ-ერთი სტრატეგიით ითამაშოთ, მაგრამ თქვენ წინააღმდეგ გაქვთ თუ თქვენ მე სტრატეგიით მოთამაშე გააღმოჩნდა, მაშინ უკვე საიდან გადაიხრება გამარჯვების ფიალა გათიშულმა არიცის. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს თამაში ძალიან საინტერესოა. მე პირადად აღარ ვარ გამომდის ამ თამაშის თამაში, ყოველთვის მიგებენ ხოლმე ჩემი მეგობრები, თუმცა მე ვთვლი, რომ თქვენს სამეგობრო წრეში სპლენდორს ექნება ძალიან დიდი გამოფენა, თუ უკვე არ აქვს, რა თქმა უნდა. ამ თამაში თამაში შეულია 2-4 თამაშეს და დაახლოებით 9 საათი გრძელდება სულ რაღაც. მეოთხე ადგილზე ჩვენ სიაში გახლავთ King of Tokyo. King of Tokyo-ს გამოჩენა ძალიან გამიხარდა მე პირადად ქართულ ბაზარზე. ეს არის თამაში, რომელშიც არის აურაცხელი ოდენობის ინტერაქცია. თქვენ ხართ სხვადასხვა მონსტრები, რომლებიც იბზვით ტოკიოს დასაპყრობად. ტოკიო როგორც მოგახსენებათ, ყოველთვის იყო სხვადასხვა მონსტრების და მსგავსი უბედურებების თავშეყრის ადგილი, რატომღაც ყოველთვის იზიდავდა იაპონიის დედაქალაქი ამ მონსტრებს და ყოველთვის ისინი ან ანადგურებდნენ და ან გადაარჩინდნენ, ან ანადგურებდნენ და გადაარჩინდნენ ტოკიოს. და მაგრამ თქვენ უნდა დაეპატრონოთ ტოკიოს, ტოკიოს მეფე უნდა გახდეთ თქვენ და ამას ახერხებთ მხოლოდ იმით, რომ მიაღწიოთ ან 20 კულას გამარჯვებისა, ან მოკლათ ყველა სხვა მონსტრი. აქ არის კამათის გაგორება, ბაათების თამაში, რესურსების მენეჯმენტი, ძალიან ბევრი რამე არის არ დამოკიდებული თქვენს გადაწყვეტებაზე და შემთხვევითობაზე. ამიტომ ინტერაქცია არის ძალიან მაღალი, წესები არის უმარტივესი, თუმცა არის ერთი მომენტი, რომ ბაათების ტექსტების თარგმნისას შეიძლება ხანდახან ცოტა ლაფსუსები გაგეშვათ, შეიძლება სხვადასხვანაირად იქნას აკმული ბაათის ტექსტები. იქიდან გამომდინარე, რომ ეს თამაში თავიდან შექმნილია ფრანგულ ენაზე და მერე გადათარგმნილია ინგლისურად, ინგლისურ თარგმანშიც კი ხშირი არის ცოტა ლაფსუსები, ამიტომ შეიძლება ერთ-ორჯერ მოგიწიოთ ფორუმებზე ქექვა, მაგრამ ნუ საბოლოო ჯამში, როდესაც რამდენიმე თავარ ბარათს დაამუღავებთ, შეიძლება რამდენიმე ბარათა გამოიწვიოს თქვენში აღშფოთება, რომ ძალიან ძლიერი მოგეჩვენოთ. პრინციპში ზოგიერთ ბარათი ძალიან ძლიერიც არის, მაგრამ ნუ თამაში ესეთია, ხან სხვა ასექნება ეს ბარათი, ხან თქვენ გეკრებათ და ხასიათდება ძალიან დიდი გადათამაშებადობით, იმიტომ რომ ჯერ კამათელი გვაქვს, კამათლები გვაქვს და მერე თვითონ დაასტა გვაქვს ძალებისა ძალიან დიდი. 6 თამაშეში ითამაშება ეს თამაში, 2-დან 6 თამაშეზე გადის და დაახლოებით 20-30 წუთამდე გრძელდება და ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ხშირად თამაშებადი თამაში, რომელსაც ჩვენ თამაშობდით ჩვენს კლუბში რაღაც პერიოდის განმავლობაში, რომელსაც მე პირადად უწევდა ძალიან დიდ რეკომენდაციას თქვენ სამეგობრო წრისთვის, თქვენი ოჯახისთვის და პრინციპში ეს იქნება ძალიან კარგი შენაძენი, თუ რა თქმა უნდა გიყვართ ასეთი თამაში. King of Tokyo იკავებს ბორდგეიმში 338 ადგილს. მესამე ადგილი დაიკავა დისნეი ვილენესმა, რომელიც ასევე ცოტა ხნის წინ გამოჩნდა ქართულ ბაზარზე, მანამდე ხოლმე ამაზონიდან შეგიძლიათ მოგეწერათ, ნუ ან ამერიკული საიტებიდან და ძალიან მიხარია, რომ ამას ხელს უწყობს ჩვენი მეგობარი ბორდგეიმ კორნერსი. დისნეი ვილენესი ეს არის თამაში, სადაც თქვენ ხართ დისნეის ცნობილი ასულებიდან ერთ-ერთი, ჯაფარი, კაპიტანი კაუჭა, ურსულა, პრინცი ჯონი ან შესაბამისად სხვა რომელიმე პერსონაჟი. ამ თამაშში თამაშეულია 2-დან 6 თამაშეს და დაახლოებით გრძელდება საათიდან 2 საათამდე, თუ რა თქმა უნდა დიდი ხანს მოანდომებთ თქვენისთვის გასვლას, იმიტომ რომ აქ ყველას აქვს თავისი, ასე ვთქვათ, პიროვნული მისია შესასრულებელი და ყველა ცდილობს ეს მისია შეასრულოს, მაგრამ პარალელურ რეჟიმში ცდილობს სხვა შეუშალოს ხელი. აქ თქვენ წინამდე გამოვლენ ცნობილი გმირები, თქვენი ბოროტული შესრულებისთვის დაგეხმარება თქვენი ბარათები და სხვები ეცნებიან, რომ ასე ვთქვათ, თქვენი გმირები თქვენ წინამდე მიმართონ, თქვენ წინამდე გამუშაონ და მოკლედ ეს არის მთელი თამაშის თემა. ინტერაქციულობა არის საკმაოდ მაღალი, მაგრამ ძალიან ბევრი რამე არის დამოკიდებული თქვენი ბარათების სწორ თამაშზე და ბარათების სწორ დროს ამოსვლაზე. ანუ კომპლექსურობით შეიძლება ითქვას, რომ საშუალო დონის კომპლექსურობა, იმიტომ რომ თამაში წესები ძალიან მარტივია, მაგრამ თითოეულ პერსონაჟს რა მიმართულებით უნდა ათამაშოთ, რა ბარათები უნდა ამოუვიდეთ, ასე შემდეგ, ცოტა ძნელი და სამოღამებელია თავიდან, მაგრამ მას შემდეგ რაც ერთხელ ითამაშებთ, უკვე მეორეჯერ მარტივად გახვალთ იმ პერსონაჟით ფონს. 6 პერსონაჟია სულ თამაშზე, შესაბამისად გადათამაშობადობაც მაღალია, ანუ 6-ვე პერსონაჟი უნდა ითამაშოთ როგორც მინიმუმ 2-2 ჯერო, დაამოღამოთ და
როგორც ვთქვათ, მოგწყინეთ ერთ და იგივე პერსონაჟის თამაშით, თუ ამ საბაისო ვერსიას ამოწურავთ და ძალიან მოგეწონებათ, მაშინ არსებობს დაახლოებით 4 დამატება კიდე დისნეის პერსონაჟებისა, რომელიც საქართველოში არ იყიდება, მაგრამ შეგიძლიათ გამოიწეროთ და პლუს საქართველოშივე ისე იგივე ბორდგეიმ კორნერს აქვს მარველ ვილენესი, იგივე მექანიკის თამაში, ოღონ მარველის ავსულების მონაწილეობით იქ ტანოსი ყავს, ტროინ და ასე შემდეგ და იმათ როლს მოიგებთ შესაბამისად, თუ ეს მიმართულება თქვენ მოგეწონებათ, შეგიძლიათ ის თამაში შეიძინოთ. ინგლისური ცოტა დაგჭირდებათ, იმიტომ რომ ბარათებზე არის ძალიან ბევრი ტექსტი და პრინციპში ეს თამაში თავდაპირველად ბარათების თამაშია და ტექსტი ცოტა დაგჭირდებათ, მაგრამ მე არ ვთვლი რომ რაღაც დაუძლებელი თემაა. ძალიან მარტივად თამაშობენ ჩვენთან კლუბში ჩვენი კლუბის ჯუნიორ წევრები, 9-10 წლის ბავშვებით, 11 წლის ბავშვებით მარტივად შეუძლიათ ამ თამაშში დაძლევა. უბრალოდ რაღაც პერიოდი შეიძლება რამდენიმე თამაში თქვენ დაეხმაროთ, აუხსნათ რომელი თამაშით რასაკეთებს და მე რო უკვე მათაც ამახსოვრდებათ რამდენიმე თამაში შეიძლება შემდეგ ძალიან მარტივად ხდება ამ თამაშის ათვისება და პლუს ეს ყველაფერი რა თქმა უნდა მათ ეხმარება ინგლისური ენის უკეთ შესწავლაში, რაღაც ფრაზების დამოყენებაში. ასე რომ დისნეი ვილენესი მე პირადად ძალიან მომწონს, ბორდგეიმ გიკის რეიტინგში ისიკავებს 656 ადგილს და ძალიან ბევრს უყვარს უცურე დასული პერსონაჟები, იგივე ჯაფარი, იგივე ურსულა და მათი თამაში, მათი როლის მორგება მათთვის შეიძლება უფრო საინტერესო აღმოჩნდეს ვიდრე თქვათ იგივე ალადინის ან პიტერ პენისა. ასე რომ დისნეი ვილენესი ჩემგან რეკომენდაცია. მეორე ადგილზე ჩვენს ათეულში გავიდა Lords of Waterdeep, ისევ და ისევ Dungeons and Dragons დაუბრუნდით, მაგრამ ამ შემთხვევაში საქმე ეხება board games. ისევ როგორც ყველა წინა თამაში, ამ თამაშის ახსნათ თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ჩვენს არხზე, აი ამ ლინკზე მაგალითად. ამ თამაში შეუძლია 2-5 თამაშეს და დაახლოებით ზრდება სადღაც საათად 2 საათამდე. ამ თამაში თქვენ წარმოადგენთ არა გმირებს, რომლებიც იქნებოდეთ მაგალითად Dungeons and Dragons-ში, არამედ იმ დამკვეთებს, რომლებიც რაღაც მისიებს აძლევენ აი ამ გმირებს, რომლებიც ჩვენ ვიქნებოდით თუ ვითამაშებდით Dungeons & Dragons. ანუ თუ Dungeons & Dragons თამაშისას ჩვენ ვართ პერსონაჟები, მეომრები, ელფები და დრუიდები და ასე შემდეგ, რომლებიც რაღაც მისიებს იღებენ ვიღაცეებისგან, Lords of Waterdeep-ში ჩვენ ვართ ის ვიღაცეები, რომლებიც გაცემს აი ამ დავალებებს და ამას მოაქვს ძალიან დიდი თემატური მუხტი თქვენთვის. მე პირადად ძალიან სიამოვნებს ამ თამაშში თამაში. რომცა არის ცოდეთ Dungeons & Dragons-ი ძალიან კარგი სათამაშოა, როგორც მინიმუმ თვითონ თამაშის მექანიკიდან გამომდინარე, აქაც გვაქვს მუშის განთავსების ელემენტები და ბაათების თამაშის ელემენტები, რომელშიც სათამაშოს არის ესეც შემექანიკა, ანუ take that მექანიკა, რაღაცეების პირდაპირ ინტერაქცია, ანუ ცუდად ინტერაქცია სხვებთან და ანუ სრულ მოაცილოთ თემატურობა და რომ თქვათ მოაშიშოთ თემატურობა, მექანიკურად ძალიან საინტერესო თამაშია. გადათამაშობადობის კუთხით ჩემი აზრით, რამდენიმე ჯერ შეგიძლიათ ითამაშოთ როგორც მინიმუმ. აქაც გაყავთ რამდენიმე სხვადასხვა პერსონაჟი, რომელსაც სხვადასხვანაირი ქულების დაწერის ბონუსები აქვს, ასე თქვა და შესაბამისად მაღალია გადათამაშებადობა, ბარათების ოდენობაც ძალიან დიდია და შესაბამისად შეგიძლიათ ბევრჯერ ითამაშოთ. დამატება აქვს ამ თამაშს, ანუ extension-ი არის გამოსული ამ თამაშისა, რომელიც დის მოთამაშეების ოდენობას 6-ამდე და კიდე დამატებით ლოკაციებს ამატებს და მექანიკებსაც უმატებს სხვადასხვაშორის. თუ არა და ისედაც საკმაოდ საინტერესო თამაშია base game-იც. კომპლექსურობით არ ხასიათება, საშუალო კომპლექსურობას ვიტყოდი, სხვა თამაშებთან შედარებით, რა თქმა უნდა, კატანთან შედარებით, რა თქმა უნდა, საშუალო კომპლექსურობა აქვს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ თუ ერთხელ მაინც გნებავთ ჩვენი ვიდეო ახსნა გამოიყენეთ, გნებავთ თქვენ უნდა გადაიკითხეთ წესების წიგნი და მარტივად დაამოყავთ ყველაფერს, ეს თამაში გახდება თქვენთვის საყვარელი თამაში. მე პირადად ძალიან მიყვარს და ყოველთვის მაქვს უმირი, რომ გამოიყოდა ვითამაშო და მისი თემატურობა დამატებითი მუხტია ჩემთვის პირადად. ეს თამაში Boardgame Geek-ის რეიტინგში არის 76 ადგილზე და მიუხედავად იმისა, რომ 2012 წელს გამოიცა ეს თამაში, ამ თითქმის 10 წელი წადია, ტოპ 100-ში არის, რაც ჩემი აზრით ძალიან ბევრზე მეტყველებს. სანამ პირველ ადგილოსანს გავეცნობით, მანამდე მე მინდა რამდენიმე ხირსეული წარმოადგენელი გაგაცნოთ. ეს არის ჯერეთი მანჩკინის დელუქს ვერსია, იყიდება ქართულ ბაზარზე და მე მანჩკინი ძალიან მიყვარს. მანჩკინსაც ახასიათებს თეიქტეც მიმართულება და თქვენ თუ მოგწონთ თეიქტეც მიმართულება, მანჩკინი აუცილებლად უნდა გქონდეთ. კარკასონი, რომელიც ერთ-ერთი ფუძემდებელი თამაშია დღევანდელი თამაშებისა, დღევანდელი სტილის ბორდგეიმებისა ზოგადად, აუცილებლად ტოკაიდო ძალიან საყვარელი თამაშია. საღამოს
ყოველგვარი დაძაბულობისა და ნეგატიური ემოციების თხევის გარეშე გატარებისთვის, თოკაიდო არის კალური მაგალითი. Codenames-ი, რომელიც party game-ია, შეგიძლიათ ითამაშოთ დიდი ოდენობის სტუმრებთან, მეგობრებთან, ძალიან კარგი გასართობი საშუალებაა Codenames-ი. Და ორი დიდი და ცოტა არის კომპლექსური თამაში, ერთი რუთი და მეორე Mars terraforming-ება. ორივე თამაშის ხება შეგიძლიათ საქართველოში და ორივე შეგიძლიათ შეიძლება 200 ლარს ქვემოთ. ორივე საკმაოდ დიდი კომპლექსურობა აქვს. ერთი ევროგეიმია, ანუ Mars-ი უფრო ევროგეიმია, თუმცა წაი ჰიბრიდებს და რუთი სუფთ ამერიტრეშია. რუთს გარდა იმისა, რომ თავისი თამაშის წესები აქვს კიდე ყველ თითოეულ ფრაქციას, ანუ 4 ფრაქციას შეგნით, სულად ასიმეტრიული ფრაქციებია და ყველა სხვადასხვანაირად იგებს, სხვადასხვანაირად მოძრაობს და დამატებით კიდე რუთი თუ მოგეწონება, რა თქმა უნდა, და რუთის დამატებაც შეგვიძლია შეიძლება საქართველოსში. ხოლო მარსის შემთხვევაში თამაშობს 5 მოთამაშე, თუ სწორად ვახსოვს და მარსიც არის საკმაოდ კომპლექსური თამაში, მაგრამ თუ თქვენ ერთად დაამუღამებთ მის აი ზუსტად engine builder მექანიკას, ძრავისაცხოვრის მექანიკას, თქვენ ძალიან დიდ სიამოვნებას მიიღებთ. მთელი 2 საათიანი თამაშის განმავლობაში თუნდაც ის 1 წუთი, როდესაც თქვენ რაღაც მოქმედებას გააკეთებთ, ამ მოქმედებას მოყვება ბენეფიტები, მთელი კასკადი, ეს მოგცემთ ძალიან დიდ შინაგან ბედნიერებას, რომც ვერ მოიგოთ ის თამაში, ჩემი აზრით ძალიან დასამახსოვრებელი საღამო იქნება თქვენთვის, იმიტომ რომ თქვენ შეძელი და ისეთი მექანიკა აწყვეთ, რომ აი ერთი მოქმედები თქვენ მიიღეთ ძალიან ბევრი რესურსი ან გამარჯვების ქულა. ამიტომ ეს თამაშები შევიდა ტოპ ათეულში სხვადასხვა მიზეზების გამო, უბრალოდ იმიტომ რომ კომპლექსურები იყო ან უბრალოდ მათი ადგილი დაიკავა სხვა უფრო პოპულარულმა თამაშებმა, მაგრამ მათი ხსენება აუცილებელი იყო. ეხლა კი რა შეეხება პირველ ადგილს, ჩემი აზრით პირველი ადგილი უნდა კონდეს ღირსეულად Dead of Winters. Dead of Winters-ი არის ძალიან ძალიან საინტერესო თამაში, რომელიც ხასიათდება უდიდესი გადათამაშებადობის კოეფიციენტით. კომპლექსურობა აქვს საშუალოზე ოდნავ მაღალი, მაგრამ არა ისეთი თული როგორც რუთია მაგალითად. და თუ თქვენ გავიჭირდება თქვენი წესების წაკითხვა, მაშინ შეგიძლიათ იხილოთ წესების ახსნა ჩვენს არხზე. აი ამ ლინკზე თუადა თქვენ თვითონაც გადაავლეთ თვალი წესებს და თამაშის მიმდინარეობისასაც დაამუღავთ რაღაც მოქმედებებს. შეიძლება პირველი თამაში არ წაგივიდეთ უცხო წესების მიხედვით, მაგრამ მეორე თამაშიდან უკვე სრულად იქნებით მიმართული იმისკენ, რომ ყველაფერს მიადენო თვალი და ასე შემდეგ. ანუ არის რაღაც ფიდლიგის მომენტები, იმიტომ რომ რაღაც მოქმედება უნდა დაწაკითო ჯერ ერთი ფარათი, მე ის უნდა გააკეთო, მე ის უნდა გააკეთო და თამაში არის რაღაც ასპექტები, რომ უნდა მიყვეთ ფაზებს სწორად, მაგრამ როგორც ვთქვი, ერთი თამაშის შემდეგ მარტივად დაამუღავებ და უკვე მეორე თამაში თქვენთვის იქნება საერთოდ ახალი სამყარო, ახალი ემოციებით. ეს არის ზომბი აპოკალიფსის შესახებ თამაში, ეს არის სემი კოოპერატიული თამაში, რომელიც შეიძლება გადაიქცეს კოოპერატიულ თამაშად, ან შეიძლება გადაიქცეს კოოპერატიულ თამაშად ერთი მოღალატის ასპექტით. ანუ როგორც ვთქვა, ძალიან ბევრ კატეგორიას შეიძლება აერთიანებს ეს ერთი თამაში და ამითი ის გამოირჩევა სხვა თამაშებისგან და რა თავარია აქვს ძალიან დიდი ნარატიული და როლური თამაშის მექანიკები შეიძლება ჩათრეული. ანუ თქვენ უნდა ეცადოთ, რომ როლურადაც ითამაშოთ, როლში როგორ გააკეთეთ და თქვენი პერსონაჟი რაღაც მოქმედებს და პლუს ყოველი მოქმედების წინ წაიკითხოთ რაღაც ნარატიული წინასიტყვაობა, რომელიც განსაზღვრავს თქვენს სვლას. ყოველი თქვენი სვლა იქნება აბსოლუტურად განსხვავებული თქვენი წინასწრებისგან და შემდეგი თამაშებისგან, იმიტომ რომ მოყვება თამაშს და ახლობეთ ესეთი დიდი დასტა ბარათებისა, კროსროუდ ბარათებისა, რომელიც ქმნის აი ამ ფოლს, რომ ყოველთვის ახალ-ახალი რაღაცეები გადახდეთ თქვენ პერსონაჟებს თავს. ამ თამაშს შეუძლია 2-დან 5 თამაშეს, დაახლოებით გრძელდება საათნახევრიდან 2 საათამდე. ამ თამაშს აქვს კიდე ერთი ასე ვთქვათ სტენდალონ თამაში, ანუ დამატება კი არა ამ თამაშის, ცალკე თამაშია, ანუ ერთი კოლონიის ისტორია ერთ თამაშია და მეორე კოლონიის ისტორია მეორე თამაშია და მოყვება მესამე დამატებაც, კიდე შეგიძლიათ იყიდოთ მესამე დამატებაც, რომელსაც ქვია ვორი კოლონის და შეგიძლიათ აი ეს ორი კოლონია ერთმანეთთან აბრძოლოთ და ამ თამაშის შემთხვევაში, ანუ ორივე აი ამ სამი თამაშის ქონის შემთხვევაში თქვენ შეგიძლიათ ახვიდეთ დაახლოებით 11 მოთამაშის ოდენობაზე, ანუ 11 მოთამაშე შეუძლია ერთ თამაშს ითამაშოს. რა თქმა უნდა, ძალიან რთულია 11 მოთამაშის მოძებნა და ამ თამაშისთვის დიდი დროის დათმობა, მაგრამ მე
ფიქრობ, რომ თუ თქვენ სამეგობრო წრეში ყავთ ესეთი აღდგენებული მოთამაშეები, რომელმაც ერთხელ ითამაშეს, ორჯერ ითამაშეს დოფინტერი და მოეწონათ, მაშინ აუცილებლად უნდა ცადოთ ორი კოლონისიც, თუმცა ეს თამაში უკვე ორი კოლონის და მეორე დამატებათ პრინციპში საქართველოს სამწუხაროდ არ იქნება, მაგრამ ის ფაქტი, რომ დედოფინტერი გვაქვს აქ, ეს ძალიან მაგარია, ეს თამაში მოგცემთ უნიკალურ შეგრძნებებს და ამ თამაშს გარდა იმისა, რომ ნარატიული ნაწილი აქვს ძალიან კარგი, უნიკალურ ხდის ზუსტად ის შესაძლო მოღალატის მექანიკა, რომელიც ამ თამაშში არის და არაზუსტ არის პრინციპში, როცა თამაშობს შენს კოლონიაში ყავს თუ არა მოღალატე, შეიძლება საერთოდ არ იყოს არ მოღალატე და უბრალოდ ყველას ეჭვთვალეთ უყურებ და შეიძლება იყოს ერთი მოღალატე და ისეთ დროს გიღალატოს, რომ საერთოდ ჩამოგექცეს თავზე ეს ყველაფერი, თან მოღალატესთან ერთად ზომბებთან ბრძოლა გიწევს, მუდმივი თვითგადარჩენა, გარეთ სასწაულის ამთარია და მოკლედ ძალიან ძალიან თემატური თამაშია Dead of Winter. სულ ეს იყო დღევანდელი ჩვენი ვიდეო, იმედია მოგეწონათ ჩვენი შემოთავაზებული თამაშები, მოგწერთ თქვენი კომენტარები, თქვენი აზრები რა თამაშებს ჩაანაცვლეთ ჩვენ სტოპატში. თუ თქვენ მოგეწონათ ჩვენი ვიდეო, მაშინ გამოიწერეთ ჩვენი არხი და ითამაშეთ მეტი ბორდგეიმები.